კი ბატონო, ჰელსინკის კომისიის მხრიდან ეს არ არის პირველი გზავნილი ქართული ოცნების მიმართ, ეს არის მორიგი კრიტიკული გზავნილი. უნებრევია ჩვენი დასავლელი პარტნიორები აკვირდებიან ჩვენს ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებს და 26 ოქტომბრის მნიშვნელოვან ტესტს. ჩვენ ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლება უკვე მეორედ არჩევნების გზით შეიცვალოს და მოვიდეს ახალი პროდასალური მთავრობა. რაც შეეხება უშუალოდ გზავნილებს ქართულ ოცნებასთან მიმართებაში, ნამდვილად არ არის ეს გასაკვირი, მათ შორის ჰელსინკის კომისიის მხრიდან, რომელსაც არაერთი გზავნილი ჰქონდა მანამდე გაკეთებული ქართულ ოცნებასთან მიმართებაში, რომ ისინი იყენებენ ბოროტად სახელისუფლებო რესურსებს, პროპაგანდით არიან დაკავებულები, ასევე იყენებენ შავ ფულს არჩევნებში მანიპულაციის განხორციელებისთვის. ბუნებრივია, რომ ამერიკელი პარტნიორების მხრიდან ჩვენ ველით კიდევ უფრო კაცხ განცხადებებს არჩევნების დემოკრატიულ პრინციპებთან შესაბამისობის ჩატარებასთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვართ, რომ სულ რაღაც 9 დღეში ჩვენ ქვეყანას ეყოლება ისეთი ხელისუფლება, რომელიც ტოლსწორად ითანამშრომლებს როგორც ამერიკის რესპუბლიკურ, ისე დემოკრატიულ პარტიასთან. აი სანქციების ნაწილი ჩვენ დასავლელი პარტნიორების მხრიდან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა, მათ შორის სანქციების მიმართულებით. ჩვენ ჯერ კიდევ გვახსოვს სასამართლოს კლანის წევრების სანქცირება, ამას მოჰყვა უკვე ქართული ოცნების მაღალჩინოსნების სანქცირება. სულ ბოლოს ჩვენ გვახსოვს ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის მხრიდან ადამიანის უფლებათა უხეშტარღვევისთვის ბატონი ხარებას და მისი მოადგილის დასაქცირება, რომელსაც საინტერესოა ივანიშვილმა საქართველოში დემოკრატიული არჩევნების პრინციპების დაცვა დაავალა. ჩვენი დასავლელი პარტნიორები მუდმივად დგანან ქართველი ხალხის გვერდით და მათი საჭიროებისამებრ, როგორც ჩათვლიან, ისინი მიიღებენ შესაბამის ზომებს. იქამდე ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ მთავარ სანქციას ქართული ოცნების წინააღმდეგ გამოიყენებს ქართველი ხალხი საკუთარი საარჩევნო ხმის უფლებით და 26 ოქტომბრის საღამოს 8 საათზე ქართულ ოცნებას ქართველი ხალხისგან განაჩენი ექნება გამოტანილი. ფანჯრის გახსნა საქართველოს უდიდესმა პრეზიდენტმა ინტერვიუში თქვა ისეთი რაღაც, რომ ისტორია გვაჩვენებს საქართველოსთვის მთავარი რისკი ყოველთვის რუსეთიდან მოდის. ასეთი თავდასხმების შემდეგ ძალიან რთული იქნება მათთვის, რომ განახლდეს ნებისმიერი ფორმის ურთიერთობა ევროკავშირთან და ამერიკულ პარტნიორებთან. როგორ ფიქრობთ, აი ქარტის პრინციპების უზრუნველყოფა მოახდენს თუ არა რაღაც საქართველოსთვის ახალი ფანჯრის გახსნა? ჩვენ სწორედ ამის გამო მოვაწერეთ ქართულ პარტიას ხელი. მთავარი იყო ის ძირეული რეფორმები, რომლითაც უმოკლეს ვადებში შეეძლება საქართველოს დაუბრუნდეს ევროკავშირის გაწევრიანების მოლაპარაკებების ფაზას, გაიხსნას ახალი ეტაპი, რითაც საქართველოს და თითოეულ საქართველოს მოქალაქეს მიეცემა საშუალება, რომ მათ შორის ისარგებლოს იმ დიდი ეკონომიკური დახმარებებით, იმ მათ შორის კონდეს ის სიამაყის განცდა, რომ ჩვენ ქვეყანა დაბრუნდა იმ ისტორიულ გზაზე, რომელსაც საუკუნეებია საქართველო მისდევს. რა თქმა უნდა, ქარტის მთავარი არსი სწორედ მდგომარეობს უმოკლეს ვადებში, პროდესალური განვითარების დაჩქარება და საქართველოს ისევ სწორ რელსებზე დაბრუნება. შესაბამისად, დარწმუნებულები ვართ, რომ ეს ქარტით გათვალისწინებული ყველა ნაბიჯი ჩვენ ამ შედეგამდე მიგვიმოდის. ჩვენ ერთგული ვართ ქარტის გამოწერის, ჩვენ ერთგული ვართ საქართველოს კონსტიტუციის, სადაც ნათლად და გარკვეულად არის აღნიშნული, რომ ხელისუფლების წყაროა ხალხი, იგივე არის დაფიქსირებული მათ შორის ქართულ პარტიაში, რომ 2024 წლის 26 ოქტომბერს ქართველი ხალხისგან დობის მანდატის მიღების შემდეგ, ეს ჩანაწერი არსებობს. ჩვენთვის მთავარია 26 ოქტომბერს მივიღოთ ყველაზე უფრო მაღალი ხარისხის დობის მანდატი, მათ შორის
დღევანდელ ოპოზიციურ პარტიებს შორის. Მე დარწმუნებული ვარ, რომ მათ შორის პოლიტიკური კლასი, სხვა ოპოზიციური პარტიებიც იაზრებენ ქართველი ხალხის დაკვეთას და არ არსებობს არავითარი საშიშროება, რომ საქართველოში ახალი კოალიციური ხელისუფლება არ შედგეს. ამაზე შეგეკითხებით, თუ იქნებ ნახეთ, ჩვენ გვაქვს გამოხატული პოზიცია მკაფიოდ დაფიქსირებული, რომ ჩვენ მათ შორის ამ მოლაპარაკებებთან მიმართებაში ბუნებრივია ვიქნებით ჩართული, მაგრამ მთავარი ფოკუსი გვაქვს 26 ოქტომბრის დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე ჩვენი მოქალაქეების არჩევანის დაცვაში, იქამდე უფრო მეტი ადამიანის დარწმუნებაში, რომ მათ შორის აირჩიეს ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა და უბრალოდ უარი უთხრას ქართულ ოცნებას და ამ ქვეყანას მოაშოროს ის ჭირი, რასაც ქართული ოცნება ქვია. შესაბამისად, ჩვენი დარჩენილი დღეები, 9 დღე არჩევნებამდე დარჩენილი, მოხმარდება საარჩევნო კამპანიის სრულყოფილად ჩატარებას, კარდაკარის ბოლომდე მიყვანას და იმ მოხალისეების ჯგუფების კიდევ უფრო გაზრდას, რომელთა მთავარი მიზანიც იქნება ამ ქვეყანაში დემოკრატიული არჩევნების დაცვა. შესაბამისად, 27 ოქტომბრის დილიდან ჩვენ უკვე ბევრად უფრო აქტიურად ვიქნებით ჩართული, მათ შორის მომავალი მთავრობის ფორმირების პროცესში და მოლაპარაკებებში, რაც ჩემი აზრით და ჩვენი პარტიის აზრით ღია და გამჭვირვალე პროცესი იქნება. ჩვენი ყავით რიგში. არ გადის, ბუნებრივია, ჩვენ მათ შორის ესეც ადასტურებს, რომ რაღაც გამოგონილი ბრალდებებით ხდება მთელი საარჩევნო კამპანიის დროს ჩვენზე საუბარი, როგორც წესი. ამ ქვეყანაში თუ ვინმე სურს რაღაც ტიპის არეულობის შექმნა, ურთიერთდაპირისპირება, შუღლის გაღვივება, ეს მხოლოდ საერთაშორისო იზოლაციაში მოქცევა, ჩვენი ქვეყნის სიღატაკეში დატოვება, ჩვენი მტრისთვის ბოდიშის მოხდა, ეს არის ქართული ოცნება. და როდესაც მტერს უხდი ბოდიშს ამ პოლიტიკური ძალისგან, რომელიც მათ შორის ჩვენი მეგობარი სახელმწიფოს ტრაგედიაზე აპელირებს და ქუჩებში აკრავს ბილბორდებს და შესაბამის მასალას, ამ პოლიტიკური პარტიისგან დესტაბილიზაციაზე და შუღლის გაღვივებაზე საუბარს უბრალოდ აღარ მივიღებთ. სამზადისი არის ის, რომ შემდეგი 9 დღე ჩვენ და ჩვენ ცენტრალურ შტაბს წინასწარაც გაწერილი, ჩვენი ლიდერები გადანაწილებული არიან მთელ საქართველოს მასშტაბით, აქტიურ კარდაკარის რეჟიმზე ვართ, აქტიურ სააგიტაციო რეჟიმზე ვართ. ურთიერთთანამშრომლობის, მათ შორის ემზადებით 20 ოქტომბრის აქციისთვის, სადაც ჩვენ ვიქნებით ძალიან მძლავრად წარმოდგენილი, ვინაიდან და რადგანაც მიგვაჩნია, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი იქნება, მათ შორის კიდევ ერთხელ გავაგონოთ არჩევნებამდე ივანიშვილს ჩვენი თმა. შესაბამისად, საარჩევნო, აქტიური საარჩევნო რეჟიმი გვექნება, ჩვენი პროგრამის წარდგენა შედგება სულ რამდენიმე დღეში. ჩვენ წარდგენილი გვაქვს პროგრამა, უბრალოდ უფრო დეტალურად გავაცნობთ საზოგადოებას, გვექნება კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვანი შეხვედრა საზოგადოების წარმომადგენლებთან. ამიტომ ჩვენ დემოკრატიული არჩევნების ფარგლებში აბსოლუტურად მშვიდად, წყნარად ველოდებით 26 ოქტომბრის საღამოს 8 საათს, რომ ჩვენს ხალხთან ერთად ვიზეიმოთ საქართველოს გამარჯვება. საქართველოში პარლამენტის თავმჯდომარეს რააც უხებს და რა შიშები აქვს, მე არ მაინტერესებს. 26 ოქტომბერს ქართული ოცნების წარმომადგენლები უნდა მოემზადონ ხელისუფლების გადაბარების სიტყვისთვის. ეს არის მათი მთავარი დავალება, მეც არაფერს არ ნერვებ. აი ამ ბლოკებზე თქვენი პასუხი რა იქნება? სისულელეა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის განცხადებას გუშინდელ ბოდვაზე ახლა საუბარი. ნუ არ ვიცი, ამას სერიოზულ კომენტარს ვერ გავაკეთებ და ზოგადად ერთი რაღაცა მინდა რომ ვუთხრა, ჩვენი პარტიის პოზიციაც ასეთია, რომ ქართულ ხალხს დამატებითი მოტივაცია ივანიშვილის წინააღმდეგ მისაცემად არ ჭირდება. ღია ღალატთან გვაქვს საქმე, ამ კაცმა რაც ღიად თქვა, ნებისმიერ ფარულ ჩანაწერზე უფრო მძიმეა, რომ ბოდიში უნდა მოეხადო მტრის წინაშე. ბუნებრივი. ეს ინიციატივა, რომელიც არჩევნებზე ნაციონალური მოძრაობის მისაღებად მას
არარეალურია, ბოდოა, წარმოუდგენელია, შეურაცხმყოფელია და ზოგადად ამ ადამიანებს თხოვდი, რომ უფრო სერიოზული საქმით დაკავდნენ და ეს პანიკური ნაბიჯები არ არის საჭირო. ჩვენ ამომრჩევოს უნდა უთხრა აუცილებლად და ზოგადად ოპოზიციის ამომრჩევოს, თქვენი კენჭისყრა ფარულია, ვერან ვერ შეამოწმოს ვის დაუჭიროთ მხარი და ჩვენ მაქსიმალურად შევძლებთ იმას, რომ დავიცვათ როგორც თქვენი ხმები, ისე მათ შორის ის რაღაცა ბოდვა რეპრესიულ მანქანასთან დაკავშირებით, რაც აქვს ზემოხსენებულ პარტიას გაუგონარ დასახელებით, ისიც რა თქმა უნდა ბუნებრივია ვერასდროს ვერ მოვა აქვს სათავე. იმდენად კატასტროფული განცხადება იყო, რომ ბატონი კობახიძეც კი გაემიჯნა ამას. ევროპის საბჭოსთან მიმართებას ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ გაგზელდება ის მნიშვნელოვანი გზავნილები, რაც აქვს ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, რაც ევროპარლამენტის ბოლო რეზოლუციაში იყო ასახული. ჩვენ ნახეთ ბუნდესტაგში ძალიან მნიშვნელოვანი საუბრები და გზავნილები. ბუნებრივია, რომ ევროპის საბჭო ისევ იგივე გზავნილს ვეუბნით ჩვენ მათგან, რომ ჩვენს ქვეყანაში ელემენტარული ტესტია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ თუკი ჩვენ ვართ დემოკრატიული სახელმწიფო, თუკი ჩვენს კონსტიტუციის პრეამბულაში ეს აღნიშნულია, დემოკრატიული სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი ტესტი არის, რომ ქვეყანაში ჩატარდეს დემოკრატიული და თავისუფალი არჩევნები. ამას ვთხოვენ. და თუკი ჩვენ ამ ტესტის ჩაბარება არ შეგვიძლია, მე დიდი ეჭვმეპარება მგონია, რომ ქართველი ხალხი ჩააბარა იმდენად დიდი სხვაობით გაიმარჯვეს ოპოზიცია, რომ ივანიშვილს მოუწევს მათ შორის შედეგებს აღიარება. სწორედ ამაზე იქნება მათ შორის კიდევ ბევრი მნიშვნელოვანი დათქმა უახლოეს დღეებში მათ შორის ჩვენი დასავლელი პარტნიორებისგან. ამიტომ მეტი სიმკაცრეს ნამდვილად ვეღარ ვისურვებთ, ისედაც უმკაცრესი განცხადებებია და ხელისუფლებას თხოვენ იმ მინიმუმს, რაც უნდა გააკეთოს, როგორც მართველმა ძალამ უნდა ჩაატაროს ქვეყანაში დემოკრატიული და თავისუფალი არჩევნები. ასე რომ ცოტა მაისამთავრო ორგანიზაციები და მედია ორგანიზაციები აპირებენ უცხოური გავლენის განხორციელების კანონთან დაკავშირებით ტრანსპორტში საჭირო შეტანას. ნამდვილად კონკრეტეს ვიცით, რომ ხანძრივი ტოპიკა ხდება. ნახეთ, ბუნებრივია, რომ ეს ნაბიჯი არის სწორი, უბრალოდ ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ 9 დღეში აქ ხელისუფლება შეიცვლება და როდესაც ახალი პარლამენტი შეიკრიბება, ალბათ სავარაუდოდ ეს იქნება პირველი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რასაც ახალი კოალიციური ხელისუფლება მიიღებს და ჩვენ მათ შორის პირველი მორიგი სესიის შემდეგ პირველი რაც იქნება გავალთმოთ რუსულ კანონს. ამ საკითხს შევერთდებით თქვენ, რომ საკონსტიტუციო ოპოზიცია მოწარეთ მიმართულებით. ნახეთ, შეერთება რა თქმა უნდა პრობლემა არ აქვს, უბრალოდ ჩვენ გონია, რომ 9 დღეში ეს იმდენად ცხადი იქნება არჩევნებში გამარჯვების შემდეგ, რომ ამ დიდ სირცხვილს, რასაც რუსული კანონის მიღება ჰქვია, მათ შორის ოპოზიციური პარტიები გაუმკლავდებიან პარლამენტის სასესიო დარბაზში და გაუქმებენ ამ კანონს. ამ არჩევნებზე მისული ადამიანები, რომლებიც ხმას მისცემენ 41 იქნება ჩემი პასუხი, 41 ნომერს უნდა იგზონ პასუხისგებლობა, რომ აყენებენ შეურაცხყოფას გიორგიან წუხელიძის ოჯახს, გურამ გაბისკირიას ოჯახს, ქვეყანას ტოვებენ საერთაშორისო იზოლაციაში, უამრავ ახალგაზრდას აღარ უტოვებენ არავითარ პერსპექტივას გარდა ქვეყნიდან წასვლისა, ჩვენს პენსიონერებს უტოვებენ ერთადერთ გამოსავალს, რომ აიღონ ევროპაში ყველაზე მაღალი სესხის პროცენტი და ჩვენი ქვეყანა გახდეს რუსეთის სამუდამო ვასალი. შესაბამისად, თუ ვინმე უნდა იწნოს პასუხისგებლობა, ეს არის ის ადამიანი, რომელიც ჯერ კიდევ ფიქრობს 41-ის გაფერადებას. ვინც შემოხაზავს ხუთიანს და ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას, ის მხარს უჭერს ევროკავშირში სწრაფად გაწევრიანებას, საქართველოში ახალი დასავლური ინვესტიციების შემოსვლას, ლაზიკის პორტის მშენებლობას და ჩვენ ვართ პარტია, რომელიც არასდროს დაიჩოქებს მტრის წინაშე და არ მოუხდის ჩვენ ქვეყნის ოკუპანტს და სეპარატისტ პოლიტიკას. აი ამას დაუჭერს მხარს.
მათ აქვთ უფლება სხვადასხვა ტიპის მოწოდება გააკეთონ, უბრალოდ ამ ქვეყანას აქვს ეგზისტენციალური გამოწვევა, რასაც ქვია ან დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს დარჩენა, რომელიც გახდება ევროკავშირის წევრი, ან იქნება რუსი ოლიგარქის უკანა ეზო, რომელსაც აი მათ შორის ბატონი ლუკაშენკო ეუქრება დსთ-ში გაწევრიანებით და ამბობს, რომ ეს არის გარდაუვალი გადაცემა პასუხი. ამაზე არ შეიძლება საუბრობდეს ხელისუფლება, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ დგას ადმინისტრაციულ რესურსზე, სხვარ გადასვლად იყენებს მას. უკანონო თამუშავებს ჩვენი მოქალაქეების პერსონალურ მონაცემებს სხვადასხვა სიების სახით, რომლის მთავარი მიზანიც არის დაშინება ადამიანების, მოსყიდვა, პირადობების წართმევა, ამის ჩართული ყავთ კრიმინალი შესაბამისად. ადმინისტრაციული რესურსი და კრიმინალი, როდესაც ერთმანეთზეა შეზრდილი და ეს ხელისუფლება საუბრობს ვიღაცის მიერ, არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის. ადმინისტრაციული რესურსის უკანონო გამოყენებას არის უბრალოდ სასაცილო, შეურაცხყოფელი და საზოგადოებისთვის თვალში ნაცრისი. ამ ფენომენის გახსნა ცნობილია, რომ ვიქნა საალბათ საუბრობის მიზანი. სალომე ზურაბიშვილის მიზანი, რაც ამ შტაბთან იყო განცხადებული, მე მხოლოდ და მხოლოდ მის განცხადებამდე ვფრანახი, არის საარჩევნო პროცესის დაკვირვება და დემოკრატიული და თავისუფალი არჩევნების ჩატარების უზრუნველყოფაში კონკრეტული წვლილი შეტანა და ამაზე დამატებით კომენტარს ალბათ პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან მოვისმენთ. და მე მხოლოდ მხოლოდ იმის თქმა შემიძლია, რომ გავეცანი მათ შორის მთავარი არქის განცხადება, ჩემი აზრით იქ საკმაოდ კვალიფიციური პასუხია გაცემული, რაც შეეხება მთავარ არქთან დაკავშირებულ ჩვენ მოსაზრებას, ვთვლით, რომ მათ შორის სხვა ოპოზიციურ მედიებთან ერთად ისინი ასრულებენ მთავარ როლს ამ ქვეყანაში დემოკრატიული არჩევნების ჩატარებასთან მიმართებაში, გასუფებასთან დაკავშირებით, ისინი წლები ამ ქვეყანაში იცავენ თავისუფალ აზრს, სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას, შესაბამისად სამართლებრივად რა პრობლემებიც მათ ექნებათ, მე მგონია, რომ მთავარი არქის დღევანდელი მენეჯმენტი შეძლებს ამ შეკითხებზე უფრო კვალიფიციური პასუხის გაცემას, რაც ნუგუში მთავარი არქის განცხადებაში ხარ. უკრაინული მედიის განცხადებაზე. დიახ. მე ამ განცხადებასთან დაკავშირებით მხოლოდ იმის თქმა შემიძლია, რომ მათ შორის მგონია, რომ თუკი არსებობს რაიმე ტიპის სამართლებრივი შეკითხვა, ჩემი აზრით ამ შეკითხვაზე თავად უკრაინულმა მხარემ უნდა გასცეს პასუხი. არ მიმაჩნია რელევანტურად, რომ პარტიის სახელით ამას რაიმე ტიპის შეფასება მიუცა. არის უკვე შანტაჟი? არ არის ჩემთვის არავითარ შანტაჟი. თავი ზურაბიშვილის განცხადებაზე სალომე ზურაბიშვილი არის ამ ქვეყნის კონსტიტუციის გარანტი და ხელისუფლების გადაბარების პირობებში საქართველოს პრეზიდენტს მუდმივად აქვს ძალიან მაღალი ვალდებულებები, მათ შორის რომ ქვეყანაში ხელისუფლება მშვიდობიანი გზით გადაბარდეს არჩევნების შემდეგ, ეს ტრანზაქცია იყოს თავისუფალ რეჟიმში. აქედან გამომდინარე, სალომე ზურაბიშვილი ბუნებრივია ამ პროცესში იქნება ჩართული, როგორც მათ შორის საქართველოს კონსტიტუციის გარანტი და მათ შორის ასევე ქართული ქარტიის გარანტი, რომლის მთავარი მიზანიც არის, რომ ერთ წელიწადში ქვეყანაში გატარდეს ძირეული სწრაფი რეფორმები, რომელთა ჩვენ დაუბრუნდებით ევროპული განვითარების გზაზე. ამოგზურეთ. მადლობა. მადლობა. კარგი გადავიდეთ. მე ვინა გაფრთხილებ. ნახო. იმ დაგვა. აი, ეს ფაქტია. იმ